მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება აი ეს ჩვეულებრივი პატარა პოკერის კარტი, რომელსაც აქვს თავისი მნიშვნელობა და სხვათაშორის ტაროს ინფორმაციასაც ითავსებს. აი მაგალითად გულების კარტი, ტაროში არის თასები. Lavis carti, taruși are hmlebi, da, se șemdec. Modit șef hedot. Da, vi s-a oprut aset temaze, rogor hedot, tven sam aro ehla. Rogor iravit adre, rogor hart, da, rogor iknebit. Modit vnahot. Ramogelit. Ravels gadi hart ehla, ravelzeim opebit, ravelze gahvalt, da, se șemdec. Vi s-a oprut, tarostan, ho, vi s-a oprut. Vnachut ra informația e knebat kventis. Dar cit video s bolom de mi uret mis minet. Și libat kvenit avi amu itznot. A iam informația și. Vnachut. Ra veliga mo iaret. Egret o debuli palasa. Energo informațiul veli. Bedis hazi. Aba vnachut ra bedis hazi ga mo iaret. Tsarsul și. Tsrianis tasebi. Იყო მატერიალური კეთილდღეობა, იყო კმაყოფილება. Მაგრამ მაინც სრული ბედნიერებისთვის რაღაცა გაკლდათ. Გამოჩნდა ამ დროს პიროვნება. Ნახეთ, პიროვნება გამოჩნდა კვერთხების რაინდი. Ეს გამოჩნდა წარსულში. Საღამოს გზაზე გაიცანით, საღამოთი ეს პიროვნება. Მოდით ვნახოთ ისევ ვაგრძელებ წარსულზე საუბარს. Პიროვნებასთან დაკავშირებთ, თუ ჯერ მატერიალურთან. Მოდი მატერიალურთან დაკავშირებთ. Წარსულის მატერიალური პროცესები. Როგორ განვითარდა წარსული? Წარსულის ფინანსური კეთილდღეობა. Ნახოთ აბა. Აქ ჩანს ცოტა მცირედი უკმაყოფილება, რატომ იცით? Იმიტომ რომ თქვენ სრული ბედნიერებისთვის მოინდომეთ კიდევ უფრო მეტი. Როცა მეტი უნდა ადამიანს და მაინც უკმაყოფილოა, იმის მაგივრად რომ თქვენ მადლიერება წარმოგეთქვათ სამყაროს მიმართ, თქვენ კიდევ უკმაყოფილო იყავით, კიდევ მეტი გინდოდათ და აი ამ მეტის მოლოდინში განიცადა თქვენმა საქმიანობამ უკან დახევა. Და ვნახოთ აბა სადამდე მივიდა, მოვიყვანოთ ახლა აქამდე, აწმყომდე მოვიყვანოთ თქვენი მატერიალური ამბები. Vin არის თქვენს გვერდით, ვინ გიდგათ აი ამ მატერიალურ საკითხთან დაკავშირებით, მამაკაცი, მამაკაცი გიდგათ საზიყვარულო რომანტიული ურთიერთობებით. Და სხვათაშორის ოთხიანის გულიც ჩანს, ოთხიანის თასები, ეს როგორი სიტუაცია იცით, როცა აი შეიძლება ახლა გაგახსენდეთ ვიზედაც ვსაუბრობ. Ჩანს მამაკაცი, რომელიც თქვენზე შეყვარებულია. Მოკლედ ძალიან მოსწონდით, წარსულზეა საუბარი, ძალიან მოსწონდით, გულში ყავდით. Აი ნახეთ, აი ესეთი წითელი-წითელი კარტები ამოდის მატერიალურ კეთილდღეობასთან დაკავშირებით. Ეს მატერიალური კეთილდღეობის აი ეს ხაზია. Შემდეგ ნახეთ რა ხდება, აი ამ კაცთან დაკავშირებით, აი მატერიალური კეთილდღეობის პარალელურად ჩანს წარსულში მამაკაცი რომანტიული ურთიერთობით, რომანტიული აი გრძნობებით თქვენს მიმართ. Ეს ურთიერთობა მისთვის არ არის ბედნიერების მომტანი. Თქვენ არ გაინტერესებთ მასთან ურთიერთობა. Ის არის თავისთვის. Ნახეთ რა ჩანს ახლა ეს ადამიანი. Შეიძლება იყოს თქვენი მეუღლე, ან შეიძლება იყოს თქვენი, ну, ვიღაც მამრობითი სქესის წარმომადგენელია, რომელიც იტანჯება თქვენი ყურადღებობით. Ნახოთ აბა თქვენი გრძნობა მის მიმართ. Თქვენი გრძნობა მის მიმართ. Სამიანის კვერთხები ჩანს. Არა, თქვენ არადა არ გაინტერესებთ ეს ადამიანი. Თქვენ უფრო ხართ კარიერისტი. Მოკლედ ეს პიროვნება არ მოვიდა თქვენს გულთან. Კარგით, შემდეგ განვაგრძოთ ახლა. ეს პიროვნება არ მოვიდა თქვენს გულთან და მატერიალური ამბები რა შვება ამ დროს პარალელურად. Მატერიალური საკითხები რა შვება ამ დროს. Მატერიალური საკითხები ხუთიანის კვერთხები ჩანს.
ხუთიანის კვერთხები ნიშნავს რაღაც საქმეზე საუბარს და რაღაც ფინანსურ საქმიანობაზე საუბარს. ნახეთ, თქვენი ნერვიულობა ამოვიდა. რვიანის ხმლები, რაღაც ისეთი სიტუაცია იქნება წარსულში, ქონდათ ასეთი სიტუაცია საქმიანობასთან დაკავშირებით. ისეთ სიტუაციაში ვარდებით, რომ საგონებელში ვარდებით, როგორ გამოხვიდეთ აი ამ სიტუაციიდან, როგორ გამოაღწიოთ თავი. ნახეთ ჩანს აი ესეთი ხუთიანის კვერთხები, კონფლიქტური სიტუაცია და თქვენი ნერვიულობა. ეს არის წარსული, რაც ეხება ფინანსებს. ვნახოთ ახლა აქედან გამოსვლა, როგორ გამოხვედით თქვენ და გადმოდიხართ ახლა უკვე აწმყოში. ვნახოთ გამოსვლა. კი ბატონო, ჩანხართ როგორც გაძლიერებული, როგორც მონეტების დედოფალი, ეს არის ბიზნეს ვუმენი, ასე ვთქვათ, შვიდიანის კვერთხებთან ერთად. შვიდიანის კვერთხები ამოვიდა. ეს არის თქვენი ლოდინი, ლოდინის რეჟიმი. მოლოდინის რეჟიმი, რომ როდის ამოიღებთ, როდის მიიღებთ რაღაცა თანხას, როდის დაგიბრუნდებათ თანხა, რაღაცა თანხას ელოდებით. მოდით ნახოთ აბა ამ თანხის დაბრუნება. ისევ საუბრობთ წარსულზე, რამდენად დაგიბრუნდათ ეს თანხა, რამდენად არის შანსი. ცხრიანის კვერთხები ამოვიდა. ცხრიანის კვერთხები, ეს არის აქტივობა, საჭიროებს თქვენს აქტიურობას, რომ თქვენ დაიბრუნოთ ეს თანხა. აქტივობის გარეშე რამდენად არის შანსი, რომ დაგიბრუნდეთ თანხა. საუბრობ მატერიალურ კეთილდღეობაზე, ფინანსებზე, წარსულში. ათიანის თასები ამოვიდა. ათიანის თასები ზოგადად ძალიან კარგია. არის შანსი, არის პერსპექტივა, რომ თქვენ, ну აი მცირედი აქტივობითაც დაიბრუნოთ რაღაც ეს თანხა. ეს შეიძლება იყოს სახელმწიფო სტრუქტურა, ეს შეიძლება იყოს კერძო ადამიანი. მოკლედ, რჩევა ტაროსგან ამ შემთხვევაში, როგორ უნდა მიუდგეთ თქვენ ამ კომპანიას თუ ვინც არის, როგორ უნდა მიუდგეთ. არიცით ხო, ნერვიულობთ. როგორ უნდა მიუდგეთ სამიანის მონეტები. ნახეთ, თქვენი ცოტა არ იყოს სიბრაზე ჩანს, თქვენი იმედგაცრუება ჩანს, თქვენი აგრესია ჩანს, აი ნახეთ გულებია. მაგრამ შემდეგ გამოსცა ეს. შეცვალეთ თქვენი მიდგომა ამ საკითხის მიმართ. აგრესია შეცვალეთ მობიერებისკენ, აგრესია შეცვალეთ მიტევებისკენ და თქვენ დაიბრუნებთ თანხას. ეს რაც შეეხება წარსულის ინფორმაციას ფინანსებთან დაკავშირებით. შემდეგ აწმყო. აწმყოში როგორ ხედავთ აბა ფინანსები. ეგრევე ამოვიდა რომანტიკული ურთიერთობა და რომანტიკული ურთიერთობასთან დაკავშირებით ცრემლი და დარდი გაქვთ. ეხლა რაღაცა დათრგუნული ხართ, ცრემლიანი ხართ, ფიქრიანი ხართ. ცხრიანის აგური და ხუთიანის გული. ცხრიანის მონეტები ეს არის, რომ თქვენ ეხლა მარტო ხართ, მარტო გრძნობთ თავს, თუმცა მატერიალურად კარგად ხართ. მაგრამ აი როგორც პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, თქვენ მარტო გრძნობთ თავს. ეს არის, ნახეთ როგორი ურთიერთობა, ხუთიანის გული. ეს არის ტკბილმწარე ურთიერთობა, როცა ბევრი კითხვის ნიშნებია, როცა ეჭვები გიღრნით გულს და ასე შემდეგ. მოდით შევხედოთ ეხლანდელი მდგომარეობა პირად საკითხებში. ეხლანდელი თქვენი მდგომარეობა, პირადი საკითხები, რა განვითარება ექნება და შემდეგ გადავიდეთ მომავალზე. ეხლანდელი თქვენი პირადი საკითხები, როგორ გამოიყურება ცრემლიანი. ორიანის კვერთხები ჩანს, რომ გინდათ რაღაცა დაიძრას თქვენი ურთიერთობა, უფრო საინტერესო გახდეს და რა, ну რაღაც იმედი გაქვთ თქვენ ამ ურთიერთობიდან და გინდათ, რომ აი ეს რაღაცა იმედის ნიშანწყალი გქონდეთ, დაგიბრუნდეთ, ხო? ეს პიროვნება გინდათ, გსურთ და ელოდებით მისგან ზარს, მისგან
კონტაქტს, მისგან ნაბიჯებს, ათიანის ჯვარი ამოვიდ, ათიანის კვერთხები. Ათიანის კვერთხები ასეთი სიტუაციაა, რომ აი რო იყო წელებზე ფეხი უნდა დაიდგას ადამიანმა. Ანუ დიდი აქტივობაა საჭირო რა. Ai didi mondomeba saciro, didi siquaruli saciro, odaperi didi, didi dozebit, didi dozebit, didi mokmedeba, didi siquarul, didi miteveba, da, se șemdec. Rom es urtiertoba artges. Șef hedot echland argit echlandel tkvens finansurnd gomareobas. Tkvens echlandel finansurnd gomareobas șef hedot aba. Თქვენი ახლანდელი ფინანსური მდგომარეობა ისედაც თავიდან ბოლომდე ჩანსო კარგია და აწყობილი, მოკლედ ეს საქმე. Სამიანის მონეტები, თქვენ კიდევ რაღაც ახალ საქმესაც ელოდებით და ახალ საქმეს იწყებთ. Ნუ ხართ ნამდვილი კრეატიული ადამიანი, გაქვთ შნო, ამისი რომ რაღაცა საქმე აწარმოოთ, ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. ხლა რაც შეეხება მომავალს. მომავალი, რომელიც დაკავშირებული ამ პიროვნებასთან, გეცნობათ ეს კაცი ეს არის ქორწინებაში ნამყოფი მამაკაცი. ქორწინებაში ნამყოფი მამაკაცი. აბა ვნახოთ ერთი რას ფიქრობს ეს ქორწინებაში ნამყოფი მამაკაცი. Რას ფიქრობს ქორწინებაში ნამყოფი მამაკაცი? ტუზის მონეტები ამოვიდა. რაღაც ახალი გზა იხსნება. თქვენ ორის ახალი გზა, ახალი შეხვედრა, კარგი შეხვედრა, სასიყვარულო შეხვედრა, ნახეთ, აი, სასიყვარულო შეხვედრა, სასიხარულო შეხვედრა. აბა რას მოგიტანთ ეს შეხვედრა ჩემო კარგებო? ძალიან ძალიან მაგარი კარტები ამოდის. აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, ეს არის შავგვრემანი პიროვნება, განქორწინებული. Შავგვრემანი პიროვნება, განქორწინებული და სხვადასხვაის საქმიანი კაცი, თავისი საქმე რო აქვს აწყობილი და ნახეთ. ტუზის მონეტები, შეხვედრა, სასიყვარულო შეხვედრა და ათიანის მონეტები. ათიანის მონეტები ტაროში არის როგორც დაოჯახება, როგორც უძრავი ქონების ყიდვა, აი ყველაფერი. ვისაც შვილი უნდა, შვილი რო ეყოლება და რომ დაფეხმძიმდება და შვილი ეყოლება, მოკლედ ყველაფერი კარგი, რასაც თქვენ ელოდებით. აი ეს სამი არკანი ამოვიდა თქვენთვის მომავლიდან. მომავლიდან. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ, რომ იმუშაოს ამ პროგრამამ, ეგრეთ წოდებულმა სამი კარტის პროგრამამ. თითოეული კარტი, ანუ არკანი, შეიცავს უნიკალურ ინფორმაციას. ეს პროგრამა არ უნდა აჩვენოთ სხვას, ვინც ახლა მიყურებთ. Ეს არის თქვენი. ვისაც გენიშნათ, რა თქმა უნდა, ეს რაც ვთქვი, ეს ინფორმაცია, ვისაც გენიშნათ, ვის სიტუაციასაც მიესადაგა, რა თქმა უნდა, მისთვის არის ეს პროგრამა. შეინახეთ მობილურში და არავის არ აჩვენოთ. თქვენც არ შეხედოთ, მარტო პირველად გადაავლეთ თვალი თითოულ არკანს, თუ გინდათ დაიმახსოვრეთ და ისე შეინახეთ და მორჩა, მეტი თვალი აღარ შეავლოთ. აი ეს ინფორმაცია იმუშავებს. Da, ეცადეთ რომ ნაკლებად იფიქროთ აი ამ პროგრამაზე. Აი ასეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. როგორ იყავით, როგორ ხართ და როგორ იქნებით? Რას გიმზადებთ სამყარო? Რა მოგიმზადათ სამყარო? Რას გიმზადებთ და რა იქნება თქვენთვის მომავალში, ხო? Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, თქვენ იმყოფებოდით აროს არხზე. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქით დააწყაბეთ. თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. ძალიან. და აროსთვის, რომ უფრო ზუსტად იმუშაოს, ჩემთვის არის მნიშვნელოვანი, რომ აი ეს мотиваცია მქონდეს, რომ აი ესე ვისაუბრო ხოლმე თქვენთან და გავშალო ტარო საჯაროთ ტარო და აგრეთვე ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. Იმიტომ რომ YouTube-ის ადმინისტრაცია თითოეულ ვიდეოს ამოწმებს და აფასებს აი ამ ლაიქების, მოწონებების რაოდენობის მიხედვით. Და ამიტომ თუ გნებავთ რომ ჩვენი არხი იყოს და იყოს და რომ არ დახურონ, ამიტომ უნდა დაალაიქოთ.
გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ ქონდეთ წვდომა აი ასეთ საჯარო გაშლებთან და პირდაპირ ჩართვებთან. ვისაც მოგესურვებათ პირდაპირი ჩართვა, პირდაპირი ჩართვა კი არა და პერსონალურად გაშლა, ვისაც მოგესურვებათ, შეგიძლიათ დამირეკო ტელეფონის ნომერზე 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, რომელიც მოგეხერხებათ, რომელი აპლიკაციაც მოგეხერხებათ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.